Helmandis provincia și Dacilit, Hrajaris Catidan, Ertiu, Quedaubrunda, Sajaris, Sonatil, Danacin, Dacilibikim, Kurnalubis, Kurskanakzoben, Rogot General, Vachtan, Kapanadzim, Kanatshada, Andrei Satism, Holot, Origaris Catis, Sajarovs, Krzelvadiam, Kurnalubas, Misivet Kmit, Arcet Matkans, Damatabiti, Kirurgiuli, Chareva, Aresajiroeba. Მიმდინარეობს შესაბამისი ქმედებები, რათა არ იქნას მოწინავე მხრიდან გამეორებული აღნიშნული მეთოდი. Დაჭრილები არიან შედარებით სამაკმაყოფილო მდგომარეობაში, მაგალითად შემიძლია გითხრათ, რომ ერთი უკვე დაუბრუნდა თავის ნაწილს, დანარჩენები უახლოეს ალბათ ამ კვირაში დაუბრუნდებიან თავის ნაწილს, მხოლოდ ორი მოითხოვს ცოტა ხარჯზე ვადიან მკურნალობას, თუმცა არც ერთი არ მოითხოვს დამატებით რთულ ქირურგიულ ჩარევას.